ანი ქავთარაძე, ექიმი, კოალიცია ცვლილებებისთვის წევრი. მოგესალმებით, ანი. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მთავარი კითხვა უნდა დაგისვა არის, რომ რაც მოვისმინეთ სუსის ბრიფინგი შაბათს, როცა მათ თქვენსო ჩვენ დავასრულეთ გამოძიება, ახსნეს რომ ეს იყო შემსადენი გაზი და არაფერი სხვა და ის გამხსნელიც კი რომელიც ტოქსიკური არ გამოგვიყენებია, სხვა გამხსნელი გამოვიყენეთ, ის ჩამოვწერეთ. და გამოძიება დასრულებულია. ისე ამბობენ რომ ყველა კითხვას პასუხი გაეცა. რამდენად გაეცა ყველა კითხვას პასუხი? მოგესალმებით, მივესალმებ მაყურებელს და მსმენელს. ბოლო დროის ძალიან მძიმე და მნიშვნელოვანი თემა მთელი საზოგადოებისთვის და მნიშვნელოვანია, რომ ამ საკითხს არ დაესმევა წერტილი, სანამ არ ჩატარდება საერთაშორისო გამოძიება, ვინაიდან საზოგადოებას დაკარგული აქვს აბსოლუტურად ნდობა რეჟიმის მხრიდან რაიმე სახის ობიექტური და ადეკვატური გამოძიების შესაბამისად, მათი ბრიფინგიც შეიძლება ჩათვალონ თავადვე აბსოლუტურად გამოუსადეგრად, რადგან საზოგადოებამ ასე ჩათვალა უკვე. თავად ამ ბრიფინგშიც, რომელიც ასევე წერილობითაც არის გავრცელებული, ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ცარიელი სიტყვები შეიძლება ითქვა, სადაც არც ერთი არგუმენტი არ არსებობს, რასაც შეიძლება დავეყრდნოთ და იყოს დამაიმედებელი, თუნდაც მხოლოდ იმიტომ, რომ მშვიდად ვიყოთ ჩვენი ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. ყველა ის ადამიანი, ვინც იქ იმყოფებოდა, ვინც იქ სწავლობს, მუშაობს ან ცხოვრობს ამ გარშემო სივრცეში, რუსთაველის ირგვლივ. ისინი განსაკუთრებულად ახსენებენ 4-5 დეკემბრის ღამეს სხვა დღებთან დაკავშირებით არსებენ არც ერთ კითხვას პასუხს, რას იყენებდნენ და როგორ იყენებდნენ და დღეს ეს დაადასტურა ასევე დარახველიძის პასუხებმა. მე მინდა მადლობა უთხრა თქვენს კოლეგას თათია წოწონავას, რომელიც დაჟინდებით ეკითხებოდა სხვა დღეებთან დაკავშირებით და გამოიყენეს თუ არა კონკრეტულად ეს ნივთიერება. ამიტომ ამ ბრიფინგით არაფერი დასრულებულა, მეტიც, გაცილებით უფრო მეტი ეჭვი გაჩნდა იმასთან დაკავშირებით, რომ დიახ, მათ გამოიყენეს აკრძალული ნივთიერება და რა ნივთიერება იყო ეს? მხოლოდ და მხოლოდ საერთაშორისო გამოძიების გამოსავლენია და საბოლოო ჯამში ალბათ ასეც მოხდება, ვინაიდან ეს კონვენცია არის ძალიან მნიშვნელოვანი კონვენცია მთელი მსოფლიოსთვის, არაერთი წელია უკვე და თუ კი ასეთი ფაქტი ვლინდება რომელიმე ერთ ქვეყანაში, ის არის უკვე სასიგნალო დანარჩენი ქვეყნებისთვის და მთელი მსოფლიოსთვის, რომ წარმოადგენს საფრთხეს. მაგრამ ხელისუფლება ამბობს, რომ რაღაც ასეთი ნივთიერება ყოფილიყო გამოყენებული, მაშინ უნდა ყოფილიყო უფრო მძიმე შემთხვევები ჰოსპიტალიზაციის, გარდაცვალების თუ არა რაღაც მრავალდღიანი და ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ ასეთი რამ არ იყო, ერთი დღეზე მეტი არც გაჩერებულა არავინ საავადმყოფოში, რატომღაც მას დაავიწყდა ახლა ალექსანდრე თირქიას შემთხვევა, რომელსაც კომაში იყო, მაგრამ ეს მოწამვლას არ უკავშირდება, კი ბატონო, შეიძლება ამას გულისხმობდა ხოთ რაღაც ამ გაზისგან ვინც იყო ცუდად ერთ დღეზე მეტი არავინ არ გაჩერებულა. ამიტომ რადგან სუბუქიში შემთხვევები იყო, სხვა არაფერი თქვა არგუმენტი არ გაქვს და ამიტომ ბუნებრივია ამაზე არ შეიძლება ლაპარაკი რომ რაღაც განსაკუთრებული მომწავლავი ნივთიერება გამოვიყენეთ. დიახ, პირველ რიგში ბოლო დღების მანძილზე მე მუდმივად ვეხმაურები ეგრეთ წოდებული მინისტრის განცხადებას, რომელსაც საერთო არ აქვს საერთოდ ჰუმანურობასთან, რაიმე სახის ჰუმანურობასთან, იმიტომ რომ დეჰუმანიზაცია მიმდინარეობს სისტემური და ჯანდაცვის მინისტრი როცა ქვია და საკუთარ თავს წარადგენენ აღიქვა მასზე, მეტი ჰუმანურობა უნდა გქონდეს. ყველაზე ცოტა რაც შეიძლება ჩვენ ვთქვათ, მას არ გააჩნია ჰუმანურობა და არანაირი შემხებლობა საერთოდ ჯანმრთელობის დაცვასთან ადამიანის საკუთარი მოქალაქეების. ჩვენ ეს ვნახეთ გასული წლიდან მოყოლებული, როდესაც მას მიუხედავად მოთხოვნისა, ჯერ ერთი ჯანდაცვის მინისტრი ამას თავად უნდა აკეთებდეს, მაგრამ როდესაც საზოგადოება, მათ შორის სამედიცინო საზოგადოება მოგიწოდებს, რომ გააკეთო განცხადებები ადამიანების ჯანმრთელობის დაზიანებასთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით ერთ სიტყვასაც არ ამბობ, მაშინ ჯანდაცვის მინისტრად არ უნდა იწოდებოდე და თავი რომ დავანებოთ ქიმიურ ინტოქსიკაციას, რომლის შემთხვევებიც იყო და ჩვენ თითოეული ჩვენგანი, რომელიც იქ ვიმყოფებოდით, მით უმეტეს სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები და პირველად დახმარებას უწევდით ამ ადამიანებს, ჩვენი თვალით გვაქვს ნანახი დაზარალებული ადამიანები და ეს აქვს ნანახი სასწრაფო სამედიცინო დახმარების თითოეულ ბრიგადას, რომელიც იქ მუშაობდა, მაგრამ ჩემდა სამწუხაროდ ახლა ვიგებ ფაქტებს, რომ ძალიან ბევრ ოქმში ასახული არ არის ამ ადამიანების სიმპტომები, ჩივილები, ასევე ის თუ სად მიიღეს ეს ინტოქსიკაცია, მათ შორის ჰოსპიტალურ ნაწილში და ამას უჩივის ძალიან ბევრი ადამიანი. ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთი ფაქტები არსებობს, მაგრამ ფაქტია, რომ ასე არის. და ეს რომ გვერდით გადავდოთ, ჩვენ
ფიზიკურად ხედავდით დაზიანებულ ადამიანებს და ამასთან დაკავშირებით რატომ არ ქონდა მას რეაგირება, ჩემთვის გასაკვირია ნამდვილად და მიუღებელიც არის, რა თქმა უნდა, როგორც ამ სფეროს წარმომადგენლისთვის. თქვენ ახსენეთ ალექსანდრე თირქია, რომელიც დღეების მანძილზე იმყოფებოდა ანესთეზიის ქვეშ იმის გამო, რომ დასჭირდა ტრეპანაცია, დეკომპრესიული ტრეპანაცია და ადამიანს მხედველობის პრობლემა შეექმნა. ეს ერთი კონკრეტული შემთხვევა. თქვენი კოლეგა გურამ როგავა, მაკა ჩიხლაძე, რომელი ერთი შეიძლება დავასახელოთ, რომლებიც პირდაპირ ეთერში დაასახიჩრეს და ეგრეთ წოდებულ მინისტრს საერთოდ რეაგირება არ ქონია. ანუ თვალხილული დაზიანება როდესაც გვაქვს, აქ არ არის საუბარი უჩინარ გამღიზიანებაზე ან დამზიანებაზე, რომელიც ასევე თვალხილული იყო ყვითელი სითხის სახით და სუნის სახით, რომელსაც ადამიანები გრძნობდნენ დარბევების დროს, გაეკეთებინა რეაგირება ამაზე. შესაბამისად, ადამიანებს და საზოგადოებას დობა აღარ აქვს, მათ შორის არც ეგრეთ წოდებული ჯანდაცვის მინისტრის და ეს იყო ყველაზე არაჰუმანური განცხადება, რომელიც შეიძლება გააკეთოს. თვითონ ამ არგუმენტი რა სიტყვა, რადგან ძიმე შედეგები არ მოყვა, ამიტომ არ ყოფილა. ჩვენ ვნახეთ არაერთი გართულება, რომლის შედეგებსაც დღევანდელ დღემდე ვიმკით. სწორედ ამიტომ იყო მნიშვნელოვანი პირველივე დღიდან და ამიტომ არის მნიშვნელოვანი დღევანდელ დღესაც ვიცოდეთ რა არის ამ სიმპტომების და ამ დაავადებების გამომწვევი და არაერთი ექიმი ადასტურებს იმას, რომ მათ მიმართავენ პაციენტები და მიზეზის დადგენა შეუძლებელია. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ვიცოდეთ შემდგომში ამ ადამიანებს რა გართულებები ექნებათ. პირველივე დღეებში ვსაუბრობდით, რომ წავე დაზიანებების გარდა, ამ წავე სიმპტომების გარდა შესაძლებელი ასეთმა ინტოქსიკაციამ გამოიწვიოს ქრონიკული დაზიანება, ქრონიკული დაავადებები, მათ შორის ონკოლოგიური დაავადებების განვითარებაც. ამიტომ მათ აქვთ პირდაპირი ვალდებულება და ეს არის დანაშაული საკუთარი მოქალაქეების წინაშე, როდესაც არასახელებ ნივთიერებას არ გაქვს რეაგირება ამასთან დაკავშირებით, მით უმეტეს ადამიანს, რომელიც საკუთარ თავს უწოდებს ჯანდაცვის მინისტრს და საერთოდ ამ სამინისტროში მომუშავე ადამიანებს, რომელსაც ეს ვალდებულება. აქეთ მხარეს ამ ხელისუფლებამ თქვა, რომ მორჩა ჩავატარე გამოძიება, დამთავრდა საკითხი დახურულია. აქეთ მხარეს რა ბერკეტები დარჩა, რომ რითი შეიძლება დაამტკიცო საწინააღმდეგო. ხო, ბევრი ამბობს, რომ აი რატო არ აიღოთ მაშინ სინჯები, როცა ეს ყვითელი მდინარე მოდიოდა და ასე შემდეგ. პირველ რიგში ძალიან ბევრი ბერკეტია დარჩენილი და ის უნდა აღვნიშნოთ ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ჯერ ერთი თავად აქვთ დაინტერესება იმის გამო, რაც უკვე ვთქვით, ეს არის კონვენცია, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი კონვენცია, რომლის დარღვევაც მძიმე შემდგომ რეაგირებას განაპირობებს და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, თავად ვექნებათ ინიციატივა საერთაშორისო გამოძიების. ამის გარდა არაერთი ორგანიზაცია მუშაობს უკვე საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომლებსაც აქვთ ამის ბერკეტი და შეიძლება დაიწყონ გამოძიება და მათ მოუწევთ იმ დოკუმენტაციის წარმოადგენა, რომელიც ამ ბრიფინგზე არ წარმოადგინეს და ასევე მოუწევთ საბოლოო ჯამში თქმა იმის თუ რა მხელა დანაშაული განახორციელეს საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ. რაც შეეხება რატომ არ აიღეს, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ არსებობს ეთერები, სტატუსები, საჯარო მოწოდებები, სადაც არამხოლოდ დარგის სპეციალისტები, არამედ რიგითი მოქალაქეები მოუწოდებდნენ ეთქვათ და დაესახელებინათ და ეს ჩვენ დღეს არ გაგვხსენებია. ერთი წლის წინ დღეების მანძილზე ვითხოვდით და განცხადებებით მიმართავდით და მეორე რაც შეეხება თავად ხა მე ჩვენ ჟურნალისტები უფრო არა ვართ ამ სფეროში ჩახერგლები, როგორც თქვენ ექიმები, ხო და ამიტომ მას ჩვენ მაშინ გაგახსენდათ, რომ მოგეთხოვათ რომ აი დაასახელეთ ნივთიერება, მაგრამ ისინი რო არასახელებდნენ, თქვენ აგეღოთ. დიახ, აი მე ეთერში შემოსვლამდეც ამას ვყვებოდი, ზუსტად ჭიჭინადის კუთხეში ვიდექი და ვფიქრობდი, რომ იქვე არსებულ აფთიაქში წავსულიყავი და ამეღო სინჯარა, მაგრამ მე ჩემი ფიქრი წავიდა ლოგიკურად, რომ ეხა აი ამ სითხეს რომ წავიღებ ადგილობრივ ლაბორატორიაში, იმიტომ რომ ისეთი ხდებოდა იმ მომენტისთვის ქვეყანაში და ჩვენს ირგვლივ ყოველ საღამოს დარბევა, ცემატყება, დაშინება, მუქარა დაკავებები ამავდროულად. ეს იყო ძალიან დიდი სტრესი, რომელიც ჩვენს ირგვლივ იყო და წავიღებ ადგილობრივ ლაბორატორიაში, სადაც ზუსტად ვიცოდი, რომ პასუხს არ მომცემდნენ და საზღვარგარეთ გაგზავნა იქნებოდა ძალიან დიდი პრობლემა იმ დღეებისთვის და ძალიან ვნანობ ამას სიმართლე რომ გითხრათ, რომ ამეღო და დამედო უბრალოდ და არ გამიგზავნა არსად თქვათ იმ ეტაპისთვის, მაგრამ მე ამას ვაბრალ
ვიბრალებ იმ სტრესს, რომელიც პირადად ჩემს ირგვლივ იყო და ამით შემიძლია ავხსნო ჩემი პირადი გადაწყვეტილება თუ გადაუწყვეტილება. აგეგოთ და რამე აღმოჩენილიყო დარწმუნებული ვარ, იტყოდნენ რომ ეგ რა ვიცით სადა იღეს. ხო, რა თქმა უნდა. ეგეც არ იქნებოდა მაგრამ არ გიტყოდნენ რომ ეხა შეიძლება ანი ქავთარაზე ჩაყარა ეგ ხუნილი მე რა ვიცი, ხო? კი, და შეიძლება აქეთ დამნაშავე აღმოჩენილიყავი სიცოცხლის აღზრდავდნენ შეცინა. კი, როგორც ახლა ეგეც ეხა ვინც ამბობს რომ აგეგოთო, ეგ არავის გარანტია არ არის. თუმცა იმ აღებას ჭირდება თავისი რაღაც პროცედურები, დალუქვა, 1000 მოწმე, რომ მე დაილუქოს უნდა და ნუ რაღაცა ესე თქვენ მარტო ვერ აიღებთ. კი, სულში ყოფილიყავი დაკითხვაზე, როგორც არაერთი დაზარალებული, რომელსაც დაზარალებული სტატუსიც არ აქვს დღეს მინიჭებული და ესეც აუცილებლად უნდა ვთქვათ, ასობით დასახიჩრებული ყავს ფიზიკურად, რომლებსაც მიაყენეს სასიკვდილო ტრავმები და მათი ხელიდან ისინი ნამდვილად უკვე გარდაცვლილები არიან, შეიძლება თამამად ითქვას, იმდენად მძიმე ტრავმები იყო, მაგრამ არც ერთი არ ყავს ჩვენ დაკავებული, ვინც აი ეს მძიმე დანაშაული ჩაიდინა. შესაბამისად, შეგვიძლია ძალიან ხმამაღლა ვთქვათ, რომ სწორედ ეგრეთ წოდებული ხელისუფლება და რეჟიმი არის დამნაშავე და ინიციატორი ეს ადამიანები, ვინც ხელკეტით თუ მუშტით წესით ეგრევა ეკეთებინა სახალხო დამცველს, მთელი თავისი პროცედურებით. როცა მიმართეს, მე მახსოვს სახალხო დამცველს ბევრმა მიმართა ამ თემაზე და მე სახალხო დამცველს მოითხოვა სამინისტროს გარო დაასახელეთ ეს ნივთიერებებია, მაგრამ აი სახალხო დამცველს ამის დაორგანიზება შეეძლო, რომ ოფიციალურად მთელი დალუქვით და ამბებით აეღოთ ნიმუში და მისი პასუხისმგებლობა იქნებოდა, რომ ის ნიმუში არ გაყალბდებოდა და ასე შედარებით გეთანხმებით, მაგრამ ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ სახალხო დამცველი არ გვყავს. არაერთი თვეა უკვე და იმ პერიოდშიც არ გვყავდა და რეალურად სახალხო დამცველი მოქმედებს თავისი რაღაც პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე რეჟიმთან ერთად. ეხლა რომ შევაჯამოთ, ანუ რა ეს თემა შეიძლება ვთქვათ, რომ დახურა ხელისუფლებამ თუ გაგრძელდება კიდევ. მე ვამბობ, რომ ცალსახად არა, ვინაიდან არა ასობით ადამიანი ყავს ჩვენ, ვინც დაზარალდა, ასე გამოდის, რომლებსაც შემდგომში აუცილებლად დასჭირდება დაზარალებული სტატუსი. ჩვენ ვნახეთ, რომ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას ჰქონდა მცდელობა ეს ადამიანები გაეჩუმებინა, მათი გარკვეული ნაწილი დაიბარა სულში, მაგრამ ჩვენ ვნახეთ, რომ ათობით ბევრად უფრო მეტი გამოჩნდა, ვინც ამაზე ლაპარაკი დაიწყო, ვინც სიმპტომების შედარება დაიწყო, აი ამ ინტოქსიკაციის შედეგად განპირობებული კლინიკური გამოვლინებების და ბევრად უფრო მეტი იქნება კიდევ. შესაბამისად, ვინაიდან არსებობენ ადამიანები, ვინც არიან პოტენციურად დაზარალებულები, ვისაც შეიძლება შემდგომში მძიმე პრობლემები შეექმნას ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მანამ სანამ ერთი ადამიანი მაინც არის ასეთი, ეს თემა ვერ დაიხურება და არ დაიხურება, ვინაიდან ზუსტად ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე არის ყველაზე დიდი ღირებულება, რაც გაანულა რუსულმა რეჟიმმა ჩვენს ქვეყანაში და ხასი დაუკარგა. ეხლა როგორც ხედავთ, კიდე უფრო ამკაცრებს შეკრების და მანიფესტაციების შესახებ კანონს, ამის ყოველთვეში აქვს ცვლილება, რომ კიდე უფრო გაამკაცრონ, ეხლა ასე ვთქვათ, წინასწარი გაფრთხილების ვალდებულება დადგინდება, თუ მანიფესტაცია ხალხის სამოძრაო ადგილზე იმართება, ან ტროტუარზე სიარულსაც გვიშლიან უკვე. ანუ ახლა ხო გითხეს, რომ ქუჩებს ნუკეტავთო, ეს აკრძალულია კანონით და იჭერდნენ ამის გამო, და მე მარშმა დაიწყო ტროტუარებზე სიარული, ასე ვთქვათ. და ეხლა შემოვხდეს ცვლილებაც, რომ ტროტუარზეც ვერ გაივლი, თუ წინასწარ არ გააფრთხილებ და დაუშვებელი გახდება ფეხით სავალი ნაწილის გადაკეტვა, თუ ამას შეკრება მანიფესტაციის მონაწილეთა რაოდენობა არ მოითხოვს და ასევე შეიძლება ხელისუფლებას გითხრას, რომ აქ კი არა, იქეთ წადი. ანუ მიმართულება მიგითითოს, ან ფაქტობრივად სადაც გეტყვის ხელისუფლება და საითაც გეტყვის, იქ უნდა გააპროტესტოთ. ეხლა ხელისუფლების ჩარჩოში თუ მოექცა პროტესტი, ის რაღა პროტესტია, ხო? აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ მეორე მხრიდან რომ შევხედოთ, ეს არის გარკვეულწილად სიმპტომი იმის, რომ მათ აქვთ შიში. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ რაღაცა შეიძლება არ ეშინია რეჟიმს და ეს ფუჭია ეს სიტყვები, როდესაც ვამბობთ, რომ ეშინიათ, მაგრამ თუ კი ნამდვილად ასეა 50 ხან 150 ხან 300 აკაცუკი იკრიბება რუსთაველზე, მაშინ შეუძლიათ უბრალოდ შეიკრიბონ ეს ადამიანები. თუ კი შიში არ გაგაჩნია ადამიანს, რატომ ზღუდავ მაშინ, ხო? ანუ აქვთ ეს შიში და აქვთ პარალელურად შიში იმის, რაც ბოლო დღეების მანძილზე მათ თავს ტრიალებს და მე მაინც მგონია, რომ ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და საკვანძო საკითხი, რომელიც მათ მნიშვნელოვნად შეარყევს და ეს იქნება სწორედ საერთაშორისო გამოძიება, ვინაიდან ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ 9 აპრილის შემდგომაც, ოღონდ იმ პერიოდისთვის ბევრად უფრო ჰუმანური საბჭოთა პერიოდის ჯანდაცვის მინისტრი იყო მენაღარიშვილი და ვერ შევადარებთ დღეს სარჯველაძეს, მისი მოთხოვნით ჩამოვიდა მაშინ საერთაშორისო ორგანიზაცია
ექიმები ადამიანის უფლებებისთვის და სწორედ მათ აღმოაჩინეს ქლოროპიკრინი. იმ პერიოდშიც ექიმები დაჟინებით ითხოვდნენ, რომ დაესახელებინათ რა ნივთიერება იყო გამოყენებული და ამან დაუსვა წერტილი საბოლოო ჯამში სწორედ მაშინაც რუსული რეჟიმის მიერ აკრძალული ნივთიერების გამოყენებას. მადლობა დიდი, ანი ქავთარაძე იყო ჩვენი სტუმარი კოალიციას ცვლილებებისთვის.